დღეს ფოთის ახალგაზრდებმა შევიკრიბეთ პალიასტომის ტბასთან და გავაპროტესტეთ პალიასტომის ტბასთან დაკავშირებული ეკოლოგიური პრობლემები. ნარჩენები, რომელიც იყრება პალიასტომში და არის უმძიმესი ვითარება, ეხლა ჩვენ დავათვალიერებთ პალიასტომს და ნახავთ რამდენად ძიმე სურათი იქნება. მერე ნახავთ დინარე კაპარჭინას, უნიკალურ დინარეს, რომელიც იქ თავდება, სადაც იწყება და პრაქტიკულად დაჭაობებულია. უნიკალური ტბა არის კატასტროფის წინაშე. ჩვენ ნახეთ მის სანაპირო ზოლი როგორ არის დაბინძურებული. ჩაედინება პირდაპირ ნარჩენები და ნაპირზე არის ნაგავსაყრელების მთელი გროვა. არავინ არ ზრუნავს ამაზე, არ ზრუნავს ამაზე. სააკაშვილს ამისთვის საცალია პატიმრები მერე ვინაწამოს. მაგრამ არც ადგილობრივ ხელისუფლებას არ ცალია ამისთვის. ერთ-ერთი მთავარი რამ რაც ჩვენ უნდა მოვაგვაროთ ხოლმე ეს იქნება სწორედ რომ ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე მდგომი ეს ქალაქი უნდა გადავარჩინოთ. აქ არის გადაჯაჭვული კაპარჭინას პრობლემა, რომელიც დაჭაობებულია პრაქტიკულად, უკვე აღარაფერი აღარ არის დარჩენილი. არის ძალიან კარგი პროექტი, რომელიც უკვე შექმნილია და რომლის ამოქმედება შესაძლებელი იქნება ძალიან სწრაფად.